ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ყურადღება, ყურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1938 წლის 3 აგვისტოა. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. შორეულ აღმოსავლეთში ხასანის ტბის მიდამოებში გუშინ გარიჟრაჟზე იაპონიის ჯარებმა კვლავ დაიწყეს შემოტევა მაღლობ ზაოზე ორნაეზე, რომელიც საბჭოთა ტერიტორიაზე მდებარეობს და რომლისთვისაც წარმოებდა ბრძოლები მთელი დღის განმავლობაში. საბჭოთა ტერიტორიაზე იაპონელთა ჯარის გადმოსვლისას მათ საბჭოთა არტილერიამ სროლა უდეხა და ჰაერიდან ყუმბარები დაუშინეს, რამაც უდიდესი ზარალი მიაყენა მათ. ბილისის ფაბრიკა ქარხნების მუშები, მუშაქალები, ინჟინერ-ტექნიკოსები ფაშიზმის წინააღმდეგ ცხრომით აღსავსე სიტყვებით გამოვიდნენ გუშინ სახელდახელოდ გამართულ მიტინგებზე. თბილისის სტალინის სახელობის ორთქმავალ ვაგონსარემონტო ქარხნის კოლექტივის მიტინგზე ომის გამჩაღებელ ყაჩაღთა ხროვისადმი ზიზღით აღსავსე სიტყვებით გამოვიდნენ მუშები, ამხანაგები ჭიჭინაძე, დავიდოვი, სამთელაძე, კრუტელიანი და სხვები. მიტინგის მიერ ერთხმად მიღებულ რეზოლუციაში ნათქვამია, რომ თბილისის სტალინის სახელობის ორთქმავალ ვაგონსარემონტო ქარხნის მთელი კოლექტივი აცხადებს, რომ იაპონიის სამხედრო ხროვის პროვოკაციული მოქმედების პასუხად კიდევ უფრო გააძლიერებენ ბოლშევიკურ სიფხიზლეს ტროცკის ტყუხარინელთა ნაბოლარებთან ბრძოლაში და კიდევ უფრო დაირაზმებიან საწარმოო გეგმების რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლების ვადაზე ადრე შესრულებისთვის. უფრო მჭიდროდ დაირაზმებიან მარქს, ენგელს, ლენინს, სტალინის დიადი დროშის გარშემო. ბრძენი სტალინის გარშემო. თბილისის სტალინის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორად დანიშნული ამხანაგი დავით ყიფშიძე. უნივერსიტეტის სამეცნიერო მუშაობის გაძლიერების გამო შემოღებულია რექტორის მოადგილის თანამდებობა სამეცნიერო დარგში. ამ თანამდებობაზე დანიშნულია პროფესორი ამხანაგი გიორგი ხაჯაბურიძე. რექტორის მოადგილედ სასწავლო ნაწილის განმტკიცებაში პროფესორი ამხანაგი არჩილ ხარაძე. ასპირანტურა 80-დან 120 კაცამდე გაიზრდება. ზოგიერთ დისციპლინაში თბილისის უნივერსიტეტი მოამზადებს მეცნიერებს მთელი საბჭოთა კავშირისთვის. 1 სექტემბრიდან უნივერსიტეტთან გაიხსნება ექსტერნატი 120 კაცისთვის. კომინდერნის ქუჩის იმ მხარეზე, სადაც ძველი სამსართულიანი შენობა აიღეს, იწყება ახალი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა. ამ შენობის დამთავრებისას ქუჩის სასიარულო ნაწილიც გაფართოვდება. სახლის აგება დამთავრდება მიმდინარე წლის დამლევს. თბილისში ჩამოვიდა ცნობილი სპეციალისტი სისხლის გადაცხმის ერთ-ერთი ორგანიზატორი პროფესორი იუდინი. პროფესორი იუდინი თბილისში წაიკითხავს ლექციებს სისხლის გადაცხმის საკითხებზე, რის შემდეგაც პროფესორ მუხაძესთან ერთად გაემგზავრება დასავლეთ საქართველოში, კერძოდ სვანეთში. გადმოიცემოდა 1938 წლის 3 აგვისტოს უკანასკნელი ცნობები.